საქართველოს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური დაჭერს მთავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე თურქეთის რესპუბლიკის საბაჟოსა და ვაჭრობის საქმეთა მინისტრს. ბიულენთ თუფექჩი შეხვდა, რომელიც თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ პირველი საერთაშორისო ვიზიტით სწორედ ბათუმში ჩამოვიდა. სამუშაო ვიზიტის ფარგლებში მინისტრებმა ერთად დაათვალიერეს სარფის საბაჟო გამშვები პუნქტი, გაეცნეს საბაჟო პროცედურებს. დღესვე გაიმართა გაფართოვებული შეხვედრა ქართულ და თურქულ დელეგაციებს შორის. შეხვედრას ქართული მხრიდან დაესწრნენ ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე, შემოსავლების სამსახურის უფროსი და ბათუმის მერი. თურქული მხრიდან შეხვედრაში მონაწილეობა მიიღეს თურქეთის საგანგებო და სრულუფლებიან მელჩმა საქართველოში და ართვინის გუბერნატორმა. მხარეებმა განიხილეს ორმხრივი და მრავალმხრივი თანამშრომლობის საკითხები. ინფორმაცია საჭარის მთავრობის პრესცენტრი ავრცელებს. მადლობა უნდა გადავუხადო ბატონ მინისტრს საქართველოს ჩამობრძანებისათვის. ეს მნიშვნელოვანია, რომ რეალურად თქვენ იცით, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ იყო არჩევნები თურქეთში და გამარჯვებული პარტიის წარმომადგენელი, მთავრობის წევრი მუშაობას რეალურად იწყებს საქართველო-თურქეთის საბაჟო გამშვები პუნქტების დათვალიერებით.